მსგავსი საინფორმაციო სამსახური განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას 2 საათისთვის განვითარებულ მოვლენებს მე სოსოკაცდაძე გაგაცნობთ. ქუთაისის ციხეში პატიმარი გარდაიცვალა, განცხადებას სასჯელაღსრულების, პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო აღწერს. ოფიციალური ინფორმაციით 57 წლის მსჯავრდებული, რომელიც ქუთაისის ნომერ 2 პატიმრობისა და დახურული ტიპის თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში იყო მოთავსებული, დღეს 6 საათსა და 20 წუთზე დაიღუპა. 2012 წლის 6 ნოემბერს 5 საათსა და 25 წუთზე მსჯავრდებულმა თავი იგრძნო ცუდად. გამძახებული ნაიკი მიდაფიქსირდა არტერიული წნევა 240-ზე. ჰიპერტონიული კრიზი, სტენოკარდია. მას ჩაუტარდა შესაბამისი მკურნალობა და პარალელურად გამოძახებული იქნა სასწრაფო დახმარება. მიუხედავად გადაღებული ღონისძიებების მსჯავრდებულის გადარჩენა ვერ მოხერხდა. აღნიშნული ფაქტის შესახებ უკვე ინფორმირებული არიან გარდაცვლილი პატიმრის ოჯახის წევრები, ნათქვამია განცხადებაში.